გენაცვალე შენ. ბიჭო. საბა მოიხედე, საბა. რეალურად ეხლა თქვენთვის 4 ერთად ხარ და 4 40 ლარი. ხშირად ერთად ვართ და ისიც 40 ლარიც ჩვენთვის. 600 არ იძინებს, ესე არის? არა, იძინებს, მაგრამ ყოველ ნახევარსაათში. პატარა რა? რა პატარა? რა მე მომიცი, მოდი ხო რაღაცა მე ბერძენ ესე დავიხო. მოკლედ რა ვიცი, იმედია, მაგრამ მაინც მე მგონი თან აქ ზაფხულში ჯერ არ ყოფილხარ. რის დღიამდე რის ეშინია, რის სამწუხაროდ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნა, ჩვენი მოთხოვნაა, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ 1 მაისიდან დაიწყოს თითოეულ სოციალურად დაუცველ ბავშვზე 10 ლარიანი დანამატის გაცემა. თუ ამ მოთხოვნაზე უარს განაცხადებს ხელისუფლება, ეს იქნება იმის აღიარება, რომ ხელისუფლებას ეშინია ეკონომიკური სტაგნაციის პირობებში ბიუჯეტის შეუსრულებლობა და თანხას ზოგავს ყველაზე მოწყვლად საზოგადოებრივი ფენის ხარჯზე. ამ შემთხვევაში ბავშვების ხარჯზე ზოგავს თანხას. მაშინ, როდესაც მილიარდერი ივანიშვილის ხელისუფლება ასობით მილიონ ლარს ხარჯავს პრემიებზე. მე მგონი ეს არის უდიდესი უსამართლობა და მოვუწოდებ ხელისუფლებას დროზე დაიწყოს გაცემა ამ 10 ლარიანი დანამატების. 1 მაისიდანაც ვერ ვაცემთო. და ეს 10 ლარი ჩემთვის, ეს 10 ლარიანი დახმარება ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა, ველოდებოდი მე ამას 1 აპრილიდან. მე თქვეს რომ ვითომ 1 მაისიდანო, მაგრამ ბატონი სერგიენკოს გადმოცემით გაურკვეველი ვადით გადაიდო ეს დახმარება და ძალიან გაჭირვებული ვარ. მე და ბავშვები ვართ მარტო და ჩემი შემოსავალი არის 156 ლარი სოციაළුრის. ვერც სამსახურს ვერ ვნახულობ იმის გამო, რომ ბავშვებს დამტოვებელი არ მყავს, ბავშვების დამტოვებელი. დამატებები, მადლობა, დიდი ბედნიერ. და მერე მაშინ. კარგად, მადლობა დიდი. გაიხარე წარმატებები და უკეთეს უღრმესი მადლობა და კარგად.